Camem șidobisem. Are normalul cuegane și normalul arcevans cu tavezoben. Sahel Codeba ucnauri de epectori neamduilat gamodga. Ertobazgi Girchimeti tavisuplebe de drua cu tavezobs. Ahlamati politicuri alianses. Girchimeti tavisuplebis drua. Androa strua. Partiul Sahel Codeba bi bivnairi interpretații sa șuale bascuatelevs. Moclet siahles didiga muhmaureba, de cota negativi muhua. Am siahles culturpelat gitrat mecmi veselmebi. Redgan politico se bihșirat megobrobe, magram megobrobi dan mukavșire obam de gzas na kaleba di kualave. Ak megobroba sa tuheda tum tschobr proces sa tsta saerto strategia sa tsta. Tum tsa esula zarnișna v simas rom epectori alianse, tsarma debis formula dikceva de amom șeulis kuls upirobod moigeps. Es inițiativa irtobli utana soro brzolas nișnavs. Mitu pro amalians și șemaval orive partia sa da mis ceurebs, taudes hme bisa da mati mugeriebis didi gamut stile baft. Berger opilan individualul tuchgu pura dangariș zore bis samis nehele suplebis pridan. Dașgara, rom es procesi sarcevnu sezonze. Anu amertzel și oții oți daut hamde upro seriozul da sașiș hasiat smigeps. Es misa salme belier toba argmara imistuis rom oții nebis cnih zezlic olaze dașine basadat erorze upirate soba moibola. Radgan am kueganeși huela peri morcile bazet gaz. Morcileps șoriski is visat meam bohvis instinctieps. Uțhua da problema. Moklet partieps am omșeval tanda halx sagutar tauze nam duilat beuri mușeoba kumartieps. Ertiram ki așgara, politicuri veli mraval perovanie. Tu am gădala gebascava analize. Upe arsebuli configurații. Arce un nebzeot nebis in agamdec. Europul isa cartolo talge i puzoleps. Leluț talge. Naționalul mudroba de strategie agmașene belierta. Dahla upe gamocindec ide verti alianse. Kirci sa da druasca. Es ahla arsebuli suratia da arbici. Tu ți-o stau tham de robor șeit levațina sa arcevnut. Upe didihnis din danahmuli politicuri veli. Romelic ahla sa gmaut gașlilia. Partiul platformei tânărtat mătăba samocalacă platforme pșit. Să cartolos Europului orbita. Am gărtiane bis prezentația dreșteca. Dăm puznebeli nino lungaria. Romelit platforma ze titoeul mocalacă celodeba. Mat visat pro Europului xedwe bi acesta miznebi. Dar ați tavaria ab de energia romosat mukmede bășe gardacmia. Platformis dăm puznebele cu tavazoben mivit cebu. Magram cargat naționob termis. Samocalacă diplomatias. Dăm să așexmia. Titoeul mocalacă unda gărt. Sakartvelos diplomatii eurointegrației gzaze. Dar de elodos arabis ganțihadebas an inițiativas. Tavad iqos mtavari hma. Sakartvelos evropuli momavistvis. Amasobaši Gharibashvili shvilma studentur tschovrebas gemo ver gauko. Mamam Amerikis universitetshi charitsvuli shvili ik charteruli reisit chaaprina. Anu tvit prinave ikirava rom marto mokalatebuliqo da ik komfortula chasuliqo. Am ambis mtavari mkhare ki is aris. Saidan aqs sakartvelos premiers charteruli reisistvis saqiro puli. Rodesat tsesi tu Gharibashvilis khelpas shevkhedavt, pupunebistvis sivtse da shesadzlebloba ar unda khkondes. Vin da finanța, ჩვენ ხალხმა, ისე რომ არც ვიცით და ვერც გავიგებთ. Moklet Satomanit, შეპყრობილი Gharibashvilis ნებებზე ვისაუბრეთ, რომელიც ამტკიცებს, რომ ბიუჯეტის კუთვნილი არც ერთი კაპიკი ჯიბეში არასდროს ჩაუდია. Აქ კი ფიცი მართლა რომ იწმუნოთ, ბოლო დასაჯერებლად ზედმეტად მდიდრულია. Matematica a cuzulurii, rogonul de a da harjo puli, romele țargaus, twist nambula de atams. Moklet paradoxa biscoagana și raga sa guerrea rom premierit paradoxulia. Are de hum marti vii cu America și azi zi ceasului de Starbucks mirtmeuli alu de hudușa uris pe sechitha. Etro da deputati ministrs, marti vda uhma urogzat și la tepși șesahțevat. Magram, igiu da Gharibashvili mada, icicara. Da, este premierii Uzhobs impeachment în Salome Zurabishvilis, romelic matareblit gada adgildeba. Mizezat, Constituția da arhuia ugueubnebia. Dar atom am bubena masicit. Zurabishvili marom tchovam tavrubas gamishuit. Ramdeni metuia dar cenili status se gada zgodile bis gamut zhadebamde. Vnachau liderul stav tchov u statusod arda vtovono. Ama tutres arau. Rodesat Zurabishvili mainz zavida, ucneba axpotda. Es, rugur gaguibeda prezident mau, da tu es gabeda, da isajos. Impeachmentis cesit gadavaqenoto. Isev paradoksi. Matarebelshi mqop prezidents adzeveps charterul reishi monebivre premier ministri. Da erti detalit. Როცა საქართველოს მესამე პრეზიდენტ სასამართლო ამ დრომდე შვიდი პიჯაკიცსა და ერთი ქაშმირის პალტოსთვის ასამართლებს, ამარხეს დამფუძნებელი კი მხოლოდ იმიტომ დაიჭირა, რომ ოჯახის წევრს მანქანა ათხოვა. ირაკლი ღარიბაშვილმაც უნდა იცოდეს, რომ როცა ხელისუფლებაში არ იქნება, ჩარტერული რეისისთვის ლოგიკური ეჭვმა აქვს სხვადასხვა ხარჯებიდან გაცემული 300.000 ლარისთვის პასუხსამართლებრივად აუცილებლად მოკითხავენ. Და არა მარტო ამისთვის.
Cartul este nebazal, iar biura mezia gheps pasus. Roța matim martualo bisceami da suldeba. Manam de Bruxelles impeachment-ის პროცედურის დაწყებით გაუგნებელია და უკვე ეჭვები აღარ აქვს რომ საქართველოს ხელისუფლების სტატუსი უბრალოდ არ უნდა. ევროკომისარი კი საქართველოსია. დიდი მანძილი იმისთვის გამოიარა, გაიგოს რა ხდება ჩვენს ქვეყანაში და სრული სურათი ზუსტად აღდგას. Ეს გამის მთავარია მედია მამისა იშვილი დღეს ბევრ თემაზე ვისაუბრებთ. Პოლიტიკური შემოდგომა იმედია საფულზე უფრო ცხელი, შინაარსობრივი, აქტიური და საინტერესო იქნება. Mașase, vizrept, mușeobes, ramis, tavaris, formaci, adresa, maspin, lopt, politicoseps, cunigada, ramis, iruelis, umrebi, arian, eline, hoștaria, zura, girci, ceaparidze, normaluri, arcevanis, șemknelebi, da partia druasa, da girci, meditavi, suplebis, liderebi, șemdgom, ukovu, maspin, lopt, iragli, cupradze, romelic, armod, gens, lelosta, asebet, restudia, șuentan, umredic, nebanin, lomgeria, romelic, samukal, coplat, pormișe, saheb, celem, beur, informația, smugot, udis, mačoris, sakmianobis, specificazet. David Scott, Surastan da Elenistan Saubari, Mugis Almebit, Pirul Rikshi Mihari Arom, Mas Pinzlot, Kisul Trasa, Gurveli Azarmat Ebepsim, inițiativa și Romelic Ugotat Schada, da Zalem Nișnolovan, Kanec Hači Romelic Ugotat. Kushin, David Scott Saubari, im Arcevan Zem, Romelic Ragzat Ugotat, Modit Pirul Rikshi Tuai Rosaset, im Domrom Mainz, Sahel Mahuelas Uri Mojer, normaluri Arcevan, David Scott Imitsura, Ranișnit Șercet, Sahel Radom normaluri Arcevan. Mogu să ne rog și mai domnul Tovistus. Nu am să cred și am slogan și prostorat, ați urmat și în arsere cea de buli. Erti, beuri, imjele, imaze, rașel, bako, peliko, e gătira, ați am o an slogan, da. Dar asta e mi-o dit, da, scandero, am cu ecana și am rialo bași, așa se fac scorot. Beuri, adamiani, țalian, visați cu ulia, cați urebuli, politicaze, politico sebze, politico partiebze, da, ce era asenat Guindaro, mat șeptavazot normaluri arcevan. Ez anii șansă ce era asenat șeptavazot normaluri arcevan, ce în asta s-a înfăcut să nu vii tare sisro, ce în o la presgava că te-ai trimis atisro, ce în șeptavazot s-a gutari tavi, s-a gutari partiebi, rogut normaluri arcevan. Romat condet arcevan izga că te-ai trimis atisro. Da, aricunen gulațurile bulebi, aricunen imedakar bulebi, aricunen cu aricunen gacțevaz de asișende. Nu dați hadia, e sari, rața uprodidi, tamași snațeli, romlis mizani să vădogem și ariți hadia, usul helis plebis gașu. Meore, și n-ar să-i rețare cea de buli, are sisro, amazet pe uri picret, ro, agerebit programeps, sau obrobit, ra, tipis reforme, zeșel, vașel, tahtuț, ca să mă tulebit, da, am proces și ragasnat, imaze ce am ocalibit, ro, Ragat zara pe gansa cu trebuie să-i îndrești sau bare, da, sau bare, mă zic, gândea normalul cu ecana. S-a dat cineva normalul ia ce nu, s-a dat cineva normalul ia sa martie. Da, s-a dat heli supreba, ga, că te se cigijeb, s-a rugosat, se hace unul cu rebda. N-a hotă, normalul cu ecana gândea. Ragat s-a stau ligiar gândea. Ragat s-a sisetski, ar vigone, trat s-a cam de cat supreba s-a și ucnea. Ana gândea normalul cu ecana. Se îndrești sa cam Marte evita banaluri ambaui are scola peri. Dar nu la gasnare ta, iar când am ocalib de Israel, normalul ar cine și va copil cu cargi slogani. Dar nu, rogul țar mușta, o știu și urma trima cenaro, cargi slogani, pe urs moi țonă. Da, că am martva. Deci, pe șori să mă zălim creativul ei, o da, are ordinaluri, ți sclipi. Romelic n-a. Roți să obrobdi, ce îngegmeze, practic, o teliza poli, ce mușa obditro, esganat hadi copili, o martla zalian momza de buli, dar au brat rața irgeradi, martla și narsi daturtuli, da, martla este tic argi, da, s-ați scrisi, seriozul, îți rulele bistrista, roți să obrobdi, tai ras, rastava, zoptal, să-i rastava, zoptal, zura, vreau să-i culis, am uzahili, cu noi, hați, normaluri, ar ceva nici el de bauanu. Ai se la parakši, rame prenske ar vedzebti, tu ai modi rogor še uputo, te se la parakši ar vedzebti, ai hastava zot halsta, martla gulda namo iza hro norma da, ucepes imdena tu alas mohtaro, si ar vedzebti, hvala mi uhtu, tu ai am gica gijeci, ara perigan sa kutrebuli, vro normaluri, kanu itareba, da, arčeva, imdem, amit amhre, vesari ara ragaca,
PR რაღაცა სვლა, არამედ მართლა აი ესეთი განცდა, რომელიც ყოველას ჰქონდა, რომ ესეც ამ პლატფორმას ვაკეთებდით. ხო, არ იყო თვითმიზანი შეფუთვა, მაგრამ საერთო ჯამში ეფექტურად შეფუთული გამოვიდა, იმიტომ რომ რეაქციებსო დავეყრდნობით, ასე იყო და ძალიან არაორდინალური იყო კლიპიც, ხო? რითაც წარადგინეთ ეს განაცხადი, რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელდა ვირუსულად. ასევე ძალიან საინტერესოა, ნუ მისახვედრია, მაგრამ თქვენ რომ ახსნათ, რა ნიშნით შეარჩიეთ სუსის შენობა მოდულის წინ არის ეს თქვენი კლიპი ჩაწერილი, რა გზავნილი იყო ეს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურისთვის და სახელმწიფოსთვის, რომ განვაზოგადოთ? ხო, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური და სახელმწიფო ამ გზავნილს ჩვენგან კიდე ძალიან ხმამაღლა გაიგებს და ძალიან კონკრეტული გეგმები გვაქვს. ამაზე ეხლა წინასწარ არ ვისაუბრებ, მაგრამ ნამდვილად მინდა ვუთხრა, რომ უნდა ელოდონ ჩვენგან რაღაცებს. მაგრამ ნუ ბუნებრივია, ხო, ერთ-ერთი ღერძი და სიმბოლო იმ გარყვნილების, ძალაუფლების კონცენტრაციის რაზეც დგას, უნამუსობის, ადამიანის ჩაგვრის, რესურსების, ფულის უნამუსოდ არასწორად ხარჯვის, არ ვიცი, აი პრინციპში ყველა არჩევნების გაყალბების, ადამიანების დაჩაგვრის, ხო, აი რა, სულ რაღაცა სოფელში, აი ისიც კი მახსენდება ხოლმე საოკუპაციო ხასთან სოფლებში დავდივართ, სუსი კადროლობს, რომ უთხრას, რომ ტელევიზორში არ გამოჩნდა. ნუ კი არ იცავს რუსებს, ნუ ალბათ რაღაცას იქ იცავს კიდევაც, მაგრამ ამ ხალხს ეუბნება, რომ ტელევიზორში არ გამოჩნდა, ოპოზიციას არ დაელაპარაკო ხშირ შემთხვევაში. ანუ რაღაცა ზღვარ გადასული არის ის ქვეყნის საერთოდ დავიწყება, რისთვის არიან და საერთოდ აი ამ პარტიული საბჭოთა მონობა და მსახურება ამ სისტემის, რადგან დგას ეს სისტემა. ამიტომ ერთ-ერთი ღერძი, ეს ღერძი არ არის ერთადერთი, მაგრამ ერთ-ერთი ძლიერი ღერძი, რასაც ეს ყველაფერი დგას და რის დაანგრევასაც ვაპირებთ ჩვენ, როგორც ამ ცვლილების პერიოდში, ასევე სამომავლოდ. იმიტომ რომ ჩვენ მართლა დახვიჩა საბჭოთა კავშირის კედლები მოინგრა, მაგრამ ფუნდამენტში დარჩა რაღაცა სერიოზული, აი ესეთი აგურები ქვია, ამას თუ არ ვიცი, მე ვიღავთ ბეტონები, რომელიც თუ არ დავანგრიეთ, იქ ყოველთვის რაღაცა ემატება მერე და მატულობს და ამოდის და ხან რა სახით და ხან რა სახით. ეხლა ამან მიაღწია წარმოუდგენელ მასშტაბებს. ამიტომ დიახ, სუსი არის ერთ-ერთი ჩვენი სამიზნე და სუსი ამ ქვეყანაში პოლიტიკური პოლიცია საერთოდ აღარ უნდა არსებობდეს, იმ ნორმალურ ქვეყანაში, რომლის შექმნისთვისაც ჩვენ გავაკეთებთ ყველაფერს, როგორც ამ ერთ წელიწადში, ასევე სამომავლო მთავრობაში. და სუსი იმდომ არის მთავარი პრობლემა, რომ ის არის მთავარი იარაღი ქართული ოცნების ხელში და ეს არის შესამჩნევი, იმდომ რომ პირადი ცხოვრების, პირადი სივრცის ხელყოფა არის მთავარი ის, რითაც ახლა მოდული შენობაა დაკავებული, იმის ნაცვლად, რომ ქვეყანას მართლა არ იდოს ის მომავალი საფრთხეები, რაც აშკარაა, ხო? აი მე მონოლოგშიც აღნიშნე ზურა, რომ ჩვენ ბევრჯერ გვინახავს და ბევრი გვინახავს პოლიტიკაში მეგობრები, რომლებიც არიან ერთად და წყალობენ ერთმანეთს, მაგრამ მეგობრები მოკავშირეებად მარტივად ვერ გარდაიქმნებიან. აი თქვენ შემთხვევაში, თქვენ და ელენეს შემთხვევაში რა იყო ის მთავარი ხაზი, რაც გაერთიანებთ, რამაც გაქციათ მოკავშირეებად? ნუ ჯერეთ ეს ხო არ არის მართლა ერთი დღის ამბავი ჩვენ, დავით თითქმის წელიწადია, შეიძლება წელიწადზე მეტი იყოს, სხვადასხვა საკითხებზე თანამშრომლობთ და რაღაც ერთმანეთში რაღაც მუდმივი კომუნიკაცია ჰქონდა, ერთობლივი რაღაც ხედვები და იდეები ქონდა, რომელთაც სხვა პარტიებთან დავდივდი, სხვა პარტიებს ვლაპარაკებოდი მთელი ამ პერიოდის განმავლობაში. ხო, და საბოლოო ჯამში ამ რაღაც ურთიერთობაში გამოიკვეთა, რომ ბევრ რაღაცებს ერთნაირად ვუყურებთ. ჯერითი არის რაღაცები, რაც ბოლო პერიოდში რაღაცნაირად ერთნაირი გზა გამოვიარეთ, ხო, მე და ელენეც ვართ ორი ადამიანი, რომელსაც ორივეს ჰქონდა პარლამენტარის მანდატი, მაგრამ რაღაცა ჩვენის აზრით რაღაცა პრინციპული ამბავი იყო ის, რომ მანდატზე გვეთქვა უარი და ხო ესეთები ჩვენ ვართ მარტო და სხვა არავინ არ არის. იმიტომ რომ თვლით, რომ ეს არის სწორი, იმიტომ რომ ორივე უყურებთ, რომ ამ ტიპის რეჟიმთან თანამშრომლობა და მისთვის ლეგიტიმაციის მიცემა რაიმე ფორმით არის არასწორი, თუნდაც ირიბად, ხო? ანუ ეგეთი ის. მაგის შემდეგ ხა ბევრ რაღაც ამ ურთიერთობაში რაღაცებში ბევრ რაღაცაზე ვისაუბრეთ და აღმოჩნდა, რომ თავად პრობლემასაც, რაც ამ ქვეყანაში არის, გარდა იმისა, ხა რუსული ხელისუფლება ყავს, სინამდვილეში თავი პრობლემა არის რაღაც ეს ერთ ხელში და ერთ ცენტრში კონცენტრირებული ძალაუფლება, რომელიც ახლა უბრალოდ რუსებმა ჩაიგდეს ხელში და დაემატა კიდე ზემოდან მეორე პრობლემა. თავისთავად თავი პრობლემა არის ის, რომ ერთ ხელში არის კონცენტრირებული ძალაუფლება და ეს სისტემა რაღაცნაირად არის დასაშლელი. ანუ ვერავინ ვერასოდეს ამ ქვეყანაში ვერ მოახერხა, რომ ეს სისტემა დაეშალა და ჩვენ რაღაცნაირად მართლა გადასულიყავით და ღია თავისუფალი საზოგადოება გამხდარიყავით. და კი, მაგის ცენტრში ნამდვილად არის სუსი და სუსი მანდარი მთავარი ფუნდამენტი ამ ყველაფერს და სუსი პირველ რიგში არის დასაშლელი და ასაფეთქებელი. ხო, მე როცა საუბრობთ იმაზე, რა ქედან გამოსავალი რა არის ბევრი მართულებაზე, როცა ვლაპარაკობ, დაემთხვა
ასე ვეხედები, რომ აი აქ ხედავთ პრობლემას, აქ ხედავთ პრობლემას, ესეა შესაძლებელი, ესეა შესაძლებელი. პრობლემასაც რო ვაჯერებდით, ჩემთან განსაკუთრებით, რომ ჩემ მხარდამჭერები და თვითონ პარტიაში ჩემ უფრო ისეთი იდეოლოგიზირებული ხალხი ვართ, პირველადი განცდა მაინც იყო ის, რომ რაღაცა განსხვავები იქნებოდა ბევრი და რაღაცებში აღწევდით, მაგრამ შემდეგ შეაღმოჩნდა, რომ რაღაცა 11 მიმართულება ავირჩიეთ საბოლოო ჯამში და იქიდან მარტო 4 იყო, სადაც რაღაცებზე საუბარი მოგვიწია, ამ 4-დან 3-ზე. ეს 11 მიმართულება მესმის, რომ აი ყველა შეიძლება ახლა ვერ ჩამოთვალოთ. ეგ არის ჩვენ გვაქვს აღებული ძალაუფლების რაღაცა სვეტები, რომელზეც დგას ეს რუსული ხელისუფლება, ეს არის ფული, ეს არის საკუთრება, რომელიც სახელმწიფოს ხელშია, ეს მარცხაჯულების სისტემა, ეს არის სუსი და ასე შემდეგ. 11 ესეთი რაღაცა სვეტია სხვადასხვა მნიშვნელობის, მაგრამ ყველა მნიშვნელოვანია. რაც არის შესასუსტებელი იმისთვის, რომ ოცნება შესაძლებელი. რაც არის მეტწილად გასანგრევი არის. ანუ სუსი შემთხვევაში მან შესვლაზე არ არის საუბარი, უბრალოდ გესტაპო არ უნდა გყავდეს ქვეყანაში. ანუ საერთოდ გასაუქმებელია და რაღაცა ფუნქციები შეიძლება გაიტანო ცალკე და დატო, როგორც არის კონდაზროვა, ანტიტერორისტული, ანტიკორუფციული და ცალკე გააკეთო რაღაცა. ხო, სასამართლო შემთხვევაში ვერ იტყვი, რომ რაღაცა ის ანუ დასაშ ლელი კაკი, იმიტომ რომ ეს კლანი და ეს მართლობა, რომელიც იქ არის, ეს არის ფუნდამენტურად შესაძლებელი, ისინი გასაყრელი არიან, უბრალოდ მან ვერ იტყვი, რომ რაღაცას პატარას გავასწორებ და მაგითი ეშოლება, ხო? ანუ ბევრი რაღაცები იყო, რაზეც როცა ვაჯერებდით, გაირკვა, რომ წინამდებში ბევრ რაღაცებს, ძალიან ბევრ რაღაცებს ერთნაირად უყურებდით, ერთადერთი სადაც მართლა შეჯერება იყო, მართლაჯულების ნაწილი იყო, რა ზოგადად ამ ქვეყანაში მართლაჯულების თემაზე ველაპარაკოთ ყველა პარტიას და ყველა სამოქალაქო სექტორის სხვადასხვა ორგანიზაციას, რომელიც მაგ თემაზე მუშაობს, ყველგან სხვადასხვა აზრებს მოისმენ, სხვადასხვანაირი წარმოდგენები აქვს, რა არის გასაკეთებელი და ჩვენ შორის ეს აღმოჩნდა, მაგრამ შევაჯერეთ. ხო, საბოლოო ჯამში არ გავკიდე ერთხელ გავიმე, რომ ერთი არის რომ არ თანამშრომლობთ ამ რეჟიმთან და პრინციპში არ თანამშრომლობთ არც იმათთან, ვინც ამ რეჟიმს რაღაცნაირად ან უკვე გაუპრავა წინა არჩევნები, ან ეხლა იძახეს, რომ მათთან თანამშრომლობს, ან იძახეს, რომ მომავალ შეაპირებს თანამშრომლობას, ჩვენ ეგეთ ხალხთან საქმე არ აგვაქვს. ხო, რუსებთან ეს თანამშრომლობი ხალხთან საქმე არ აგვაქვს. მეორე არის პრობლემების ერთნაირად დანახვა და მესამე ამ პრობლემებიდან გამოსავლის ერთნაირი დანახვა. მოკლედ რო გითხრათ, დაახლოებით ეს არის. რამის გარდა კიდე ბევრი სხვა მიზეზებია ის, რომ რა ვიცი, რესურსები გვიჭირს ორივეს და ამიტომ ჩვენთვის რესურსების კონსოლიდაციაც მნიშვნელოვანია. იმის გამოც მათ შორის, რომ არჩევნების შემთხვევაში ბარიერი არსებობს, მაღალი ბარიერი და ყველას უნდა ესმოდეს, რომ ყველას პასუხისგებლობა არ აქვს, ამ არჩევნებში ნაბიჯსგან და შედიხარ, ყველა ანტირუსული ძალის, მე ესე ვეძახი, ისიც უნდა გესმოდეს, რომ თუ ბარიერს ველახავ, შენი ხმების ნიშოვანი ნაწილი შეიძლება ბევრი მანდატები წაიღოს ოცნებამ და შეიძლება რუსები დატოვო ხელისუფლებაში. ბევრი სხვა ფაქტორია. ანუ ამ გაერთიანების შემთხვევაში თქვენ ფიქრობთ, რომ დროასა და გირჩი მეტი თავისუფლებას არ აქვთ ბარიერის პრობლემა? ჩვენ შევარც აცაკეთს არ ქონოდა, აცაკეთს შეგვეძლო გვეძლო ცხადია, მაგრამ ნუ ერთ-ერთი ფაქტორი ეგეც იყო კი ცხადია. კი, და იდეების ნაწილში და მათ შორის მოქმედებების ნაწილში ვხედავთ ჩვენ თანხვედრას დროასა და გირჩი მეტი თავისუფლების მიმართ. ბევრი რაღაცები შემიძლია კიდე გავაგრძელო, მაგრამ აი ელენესაც მინდა ვკითხო ასეთი რამ. იქამდე თქვენთან ერთად იყო სტრატეგია აღმაშენებელი და ამას რატომ ვახსენებ? ქონდათ საერთო აქტივობები, საერთო განცხადებები და რაღაც ერთგვარი ტრიო იყო. ასეთი აღქმა იყო და ამას თქვენც არ მალავდით. წინა საარჩევნოდ რატომ ვერ გამოიძებნა იგივე მსაუბა, რომ გაგეგრძელებინათ ამ სამ პარტიას ერთად სვლა ახლა უკვე წინა საარჩევნო პროცესში? რა იყო აქ მთავარი დაბრკოლება? ანუ ფაქტია, ხო, საერთო ხედვა და აქტივობა და მეგობრობა არ იყო ამ პროცესში? ხო, მეგობრობა ალბათ ზოგადად ანუ არა, ანუ ეგ არ არის პოლიტიკური სიახლოვები ფულის მცხადია. ხო, მთავარი არის, თუმცა ყოველთვის სასიამოვნო და საჭირო არის. მოდ მე ეცნები, რომ ძალიან მოკლედ გითხრათ, როგორ გამოიყურებოდა ეს პროცესი ჩვენი გადმოსახედიდან, სადაც შესაძლოა ჩვენ შეცდომების და შესაძლოა რაღაცების ხანერთნა გვექნა, მაგრამ აი ლოგიკა რა იყო, ხო, ჩვენი, ანუ როდესაც ძალიან ცხადი გახდა უკრაინის ომის შემდეგ, რომ ეს მთავრობა ღიად რუსული, ჩამოყალიბდა ღიად რუსულ მთავრობად, და ეს ხადი გახდა ბევრისთვის, მათ შორის საზოგადოებისთვის, ჩვენ რამოდენიმე ჯგუფმა პოლიტიკურმა დავიწყეთ ფიქრი, რომ რა იქნება ამაზე გამოსავალი. ამაზე ლაპარაკობდით ლელოსთან, რა ვიცი, ძალიან ბევრჯერ, ზურასთან, გიორგისთან, ვაშაძესთან, ევროპულ საქართველოსთან, რა ვიცი, პრაქტიკულად ყველასთან, ნაციონალურ მოძრაობასთან საუბრობდით, რომ აი ხალხო, მოდით, აი იმაზე კი არ ვსაუბრობდით, რომ აბა ეხლა როგორ რა კონფიგურაციაში, ესე არა, რომ ხალხო, რაღაცა კატასტროფა ხდება ამ ქვეყანაში. ეს პროპაგანდა ყველაფერს ლეწავს, თელავს, ხალხი იმედს კარგავს და ჩვენ
გვაქვს ახლა ვალდებულება, რომ მოდი აი ხა გავიხედოთ და როგორ ვცვლით ამას. აი ამაზე, აი ეს გზა როგორ ვცვლით ამაზე, როგორ ეს პროცესი დაიწყო დაახლოებით 1 წელიწადზე მეტი. Ამ პროცესში ჩვენ ბევრი რაღაცა ობიექტური სუბიექტური ფაქტორებიდან გამომდინარე, რაღაცა მომენტში ლელო არ აყვა ამ თქვა კოორდინირებულ მუშაობას და მე ჩვენ დიდი ხანი ქონდა მე საყვედურად არ ვამბობ, ანუ რა ვიცი, მომენტში ესე ჩათვალეს, მე მეგონა რომ მაშინვე ჯობდა, მაგრამ რაღაცნაირად ჩაიხსნა ამ პროცესი და ჩვენ ზურამ და გიორგი მე ვთქვით რომ მოდით მე ვერ ავიღებდი პასუხისგებლობას ვერც გიორგი და ალბათ ვერც ზურა იმ მომენტში რომ ჩვენ ერთის იით გავალთ არჩევნებზე. საერთოდ მეცაც გეტყვით არჩევნებზე მაშინ ლაპა ჩვენ ვფიქრობდით რომ იგარეშეზეც უნდა ვიმუშაოთ. პროტესტშიც უნდა ვითანამშრომლოთ და ასე შემდეგ. და არჩევნები რა თქმა უნდა ჰორიზონტზე იყო, მაგრამ ჩვენ ვთქვით რომ მოდი ნუმოვატყუებთ ხალხს რომ ხა ჩვენ ერთად წავალთ არჩევნებზე, ამიტომ მოდი დავიწყოთ თანამშრომლობა პროპაგანდაზე, უკრაინის თემაზე, ევროპაზე. მე ვნახოთ რა თქმა უნდა რაღაც მომენტში შეიძლება ეს გადაზდილიყო საარჩევნო რაღაცაში. ეს თანამშრომლობა შედგა, მე ძალიან მადლობელი ვარ გიორგისთან თანამშრომლობის მართლა გულწრფელად. ძალიან ბევრი რაღაცა ერთად კარგად გავაკეთეთ და დღემდე ეს ურთიერთობა გვაქვს, თუმცა რაღაცა მომენტში დაიზარდა საარჩევნო თანამშრომლობა. ხო, რაღაცა მომენტში გიორგი მათ შორის ჩათვალა, რომ მისი სარგებლობა ამ პროცესში, მათ შორის ამორჩევლისთვის რაც შეეძლო შეეთავაზებინა, რაღაც საკითხებზე შინაარსიდან გამომდინარე, რაღაც საკითხებზე ფორმებიდან გამომდინარე, უკეთესი იქნებოდა ნაციონალურ მოძრაობასთან. ეს გააკეთა ძალიან კეთილ სინდისიერად, ყველაფერზე ჩვენ ამაზე ერთად საუბრობდით. გიორგი თქვა, რომ მე უფრო სასარგებლო მგონია რომ ვიქნები იქ. Da, ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ ძალიან ნორმალურად, ჩვეულებრივად და ეს გადაწყვეტილება მიიღო და მე ჩვენ გავაგზავნეთ ფიქრი, რომ აი თან ეს ფიქრი ხომ მიდის სულ ჩვენ პარტნიორებს ვისაუბრებით, ხალხს ვისაუბრებით, რა იქნება საუკეთესო კონფიგურაცია. მე როდესაც გიორგი იქ წავიდა და მე მას წარმატებას უსურვებ იქ, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ მოდი უკვე მართლაც საარჩევნო წელი მოდის და დავიწყოთ ფიქრი, არც ისევ და წავიდეთ ლელოს ვისაუბროთ, აი გულწრფელად გიყვებით მთელი ეს პროცესი როგორ გამოიყურებოდა. მოდი ლელოსაც ვისაუბროთ. ლელო და ეს ნაწილი არის ძალიან ინტერესო ამ თვეების განმავლობაში, როდესაც აფხული იყო თქვენს თანაგუნდელებს, ან ზურას როდესაც ვუსმენდი, იყო საუბარი იმის შესახებ, რომ რა პლატფორმასაც ლელოს თავაზობდა კოლეგებს, იყო საინტერესო და გამოსვლადი, რადგან ვერ გადაიზარდა თანამშრომლობაში, აი აქაც რაღაც დაკოლება იყო. პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენ არანაირი კონსულტაციების საქმიანი ლელოსთან ამ ზაფხულის განმავლობაში არ ქონია, რომ აი თქვა დავიწყეთ და რაღაცა ჩაიშალა, არა. ცოტა ხელოვნური იყო ეს პროცესი, რომ თითქოს რაღაცა იხსნება პლატფორმა და აი ვიღაცამ უნდა უპასუხოს, რომ აბა გვინდა ამ პლატფორმაზე, არ გვინდა რა. ცოტა ხელოვნური იყო, რომ ჩვენ ისე უფრთხილდები და ლელოც უფრთხილდება ჩვენთან ურთიერთობას, რომ არ ვაპირებთ რაღაც სატელევიზიო აეკრობაში შევიდეთ, რომ შენ მე დამიძახე და მე შენთან მოვედი, არ მოვედი, ამიტომ რაღაცნაირად ესე იმას ვქენით, რომ საბოლოო ჯამში ჩამოყალიბდა, რომ ლელო ჯერ ეძებს საკუთარ სტრატეგიას და მე მათ წარმატებას უსურვებ ამაში, მაგრამ ჩვენ ვთქვით, რომ იცი რა, ჩამოყალიბდეს ლელო, გიორგი იქ ხედავს თავის თავს, ძალიან მნიშვნელოვანი არის მათ შორის ნაციონალური მოძრაობის პლატფორმა, ერთის მხრივ რომ ის იყოს ძლიერი, მეორეს მხრივ არ იყოს ერთადერთი არავითარ შემთხვევაში და ჩვენ ქონდეს პასუხისგებლობა მათ შორის მათი დაბალანსების და გაკონტროლების, ან ნუ ჩვენი ამოცანები ქონდეს. აქედან გამომდინარე ჩვენ თქვით, რომ ჩვენი მუშაობის შინაგანი ნდობით, ეხლა რასაც ზურას აუბრობდა, ხო? ჩვენთვის გადამწყვეტი ერთ-ერთი პირველი, როდესაც თქვით, რომ მოდი ერთად დავიწყოთ უკვე საარჩევნო გამოვაცხადოთ, იყო დამოკიდებულება ზურასი და მისი გუნდის წევრების პოლიტიკაში ყოფნის და დღეს ისტორიული ამოცანების მიმართ. არც ერთ ეტაპზე ჩვენი საუბარი არ ყოფილა, მე ეს რა თქმა უნდა ტაქტიკურ და პრაგმატულ საკითხებზეც ვისაუბრეთ, მაგრამ არ ყოფილა, რომ აუ ზურა მე მგონი გვაწყობს, მოდი ორივე და რაღაცა დროასაც გამოადგება, გირჩსაც და რაღაცა. საერთოდ რო არ დაგვეხარჯია სახელი რა ერქმევა, ვინ უფრო პირველი იქნება, საერთოდ ამას დრო არ დაგვეხარჯოს. თქვით რომ იცი რა, მივხვდით რომ ერთნაირი დამოკიდებულება, რომ თუ ამ პოლიტიკაში ჩვენმა თაობამ პოლიტიკოსების, რომელიც ცოტა გამოცდილებიც ვართ უკვე, შეცდომებიც დაშვებული გვაქვს, რაღაცები გვიცდია, რაღაცა გამოვიდა, რაღაც არ გამოვიდა, მაგრამ უკვე საკმარისი გამოცდილება გვაქვს იმისთვის, რომ რაღაცა გადამწყვეტი ნაბიჯები ავიღოთ ჩვენ თავზე და მათ შორის თავგანწირვით გადავეშვათ ყველანაირი რისკით ამ პროცესში. ჩვენ თუ ეს არ ვქენით, მაშინ რა აზრი აქვს საერთოდ რაღაცა, ჩვენთვის ეს პროფესია არ არის. ეს დამოკიდებულება, როცა მე დავინახე მათ შორის დედაენაში ხვდებოდით მოქალაქეებს და იქ ვიძახთით, რომ აი რაღაცნაირად გულწრფელად, რა ვიცი, აი ხო ღამე არ გძინავ
მიჭირავს რა შემოგთავაზოთ და დიახ ამაზე ვფიქრობ თქვენ იმას კი არ ვაყვედრი ღამე რო არ ვდინათ საუბრობ იმაზე რომ რამდენად წვავია ჩვენთვის ყველასთვის თქვენთვის ჟურნალისტებისთვის პოლიტიკოსებისთვის მოქალაქეებისთვის ამ გიჟური სიტუაციიდან გამოსავლი აი აქ ვნახემე პირველი თანხმედრო ჩვენი დამოკიდებულება ამ პოლიტიკის კეთების მიმართ არის არა რაღაცა მათემატიკა პირველი არამედ ეს რომ უნდა რაღაცა შევსვათ და მე რა თქმა უნდა მოდის მათემატიკაც პრაგმატული დიახ ჩვენ არანაირი უფლება არ აქვს გავრისკოთ რომ არ გადავლახოთ 5%-იანი ბარიერი. დიდი შანსია რომ ცალსალკეს გადაგველახა, მაგრამ ვერ გავრისკავთ, ვერ ვითამაშებთ მე ხლა რაღაცა მაგარ ტიპს რომ აუ მე არ გამი და იმის რისკად რომ დაიკარგოს ერთი თუნდაც პროდასავლელის ხმა. შესაბამისად დიახ ერთად ვიქნებით უფრო ძლიერები. დიახ ერთად უფრო ვიქნებით გარანტი იმ ფასეულობების დაცვის რაც იქნება ამ ქვეყანაში და ასე მივედით იქიდან აი ამ მომენტამდე რომ ესეც უკვე სრულფასოვანი საარჩევნო პროცესს ვიწყებთ. ეს პროცესი იქნება ზუსტად მნიშვნელოვანი და გადამწყვეტი ამ ერთი წლის განმავლობაში რა საკვირველია მექნება კითხვა იმაზე რას ვიხილავთ ამ ერთი წლის განმავლობაში რომელიც მინამდვილად არ მეჩვენება რომ დიდი დრო არის როდესაც ხელისუფლებაშია ქართული ოცნება აი იქამდე მინდა ზურას აზრით გავიგო ელენემ უპასუხა ლელოს ნაწილს რომ აი თითქოს ლელომკი შექმნა პლატფორმა მაგრამ რეალური მზაობა რომ დაწყებულიყო კონსულტაციები არ ყოფილა და ახლა მუშაობენ საკუთარ სტრატეგიაზე ანუ თქვენ ფიქრობთ რომ ანუ ფორმალობა იყო, ან იჩქარეს იმის თქმისას, რომ ჩვენ ვქმნით პლატფორმას, როდესაც ზუსტად არ იყვნენ შეჯერებული რა სურდათ წინა საარჩევნო და თქვენი პოზიციაც მაინტერესებს. მე ბევრჯერ მითქავს და ხა შეიძლება იგივე გავამეორო, რომ ეგრე არ ხდება ეგეთ რაღაცები. და შესაბამისად მაგიტომაც არ გამოვიდა მაგ ინიციატივიდან არაფერი. ეგ იყო და ეგ მეტი არაფერი. თორე ისე ლილოსთან ჩვენ კონსულტაციები ჰქონდა, ეხლა ზოგი კონსულტაციები, მაგრამ თუ მართლა გინდა რაღაცა მიზნების და შინაარსის გარშემო რაღაც ტიპის კონსოლიდაცია ძალების, რა ვიცი, სხვანაირად კეთებ ეგეთ რაღაცები და ეს მათ შორის ალერტის ლიდერებისთვისაც მაქვს ნათქვამი, მაგრამ ეგ არ არის ხო ჩემი ეს არსებითი. არსებითი რაც არის ის, რომ საბოლოო ჯამში ოპოზიციურ უელზე დალაგდეს ისეთი კონფიგურაცია, რომელიც არ მისცემს საშუალებას რუსულ ხელისუფლებას, რომ წაიღოს ანტირუსული მანდატები, რომელიც მას არ ეკუთვნის. თავარი საფრთხე რაც არის ეს, ერთადერთი რაზეც მათ შეიძლება ფსონი დადონ, არის ეს ისინი არ არიან 50%-ზე მეტი ამღებები, მათ არა აქვთ იმის საშუალება, რომ ვიღაცა სატელიტი გაიყვანონ, ამიტომ ერთადერთი ისინი მეტიც აქვთ, არის ის, რომ წაიღონ მანდატები, რომელიც მათ არ ეკუთვნით. და ეს უნდა, შემიძლია ვთქვა, რომ პრინციპში ეს გააზრებული აქვთ უკვე, ვერ ვიტყვი ერთ წელს რაც ეს გააზრება არსებობდა, მაშინ ჩვენ დავიწყეთ ამ თემაზე საუბარი სხვა სხვა პარტიებთან, მაგრამ ეს გააზრება სულ უფრო და მეტად ჩანს ოპოზიციურ ველზე, რომ ეს პასუხისგებლობა რომ მანდატები არ უნდა არჩქონ რუსულ ხელისუფლებას, სულ უფრო და უფრო არის. ანუ ახლა ამოცანა არის, რომ ჩვენი საქმე გვაქვს, ან ზოგადად ამოცანა არის, რომ ისეთი კონფიგურაცია დაალაგდეს, რომელიც არ არჩქებს უბრალოდ მანდატებს რუსულ ხელისუფლებას და არ დატოვებს მათ ხელისუფლებაში. და მანდატების მოგროვება რომ გაუჭირდებათ, ეს დიდი ალბათობით იციან ქართულ ოცნებაშიც, მაგრამ ამას სახელისუფლო გუნდი არ აღიარებს, თუმცა როგორ ეცდება ამ არჩევნებში ხმების მოპოვებას, ეს ხომ ჩვენ ბევრი წლის განმავლობაში გვინახავს. კიდევ ერთი რამ ზურა რაც მაინტერესებს, დროა გირჩი მეტი თავისუფლება ნორმალური არჩევანი. იქნება ამ კონფიგურაციით, როგორცაც ახლა ვხედავთ, თუ ამ პერიოდს გამოიყენებთ იმისთვის, რომ პარტიულ სუბიექტებთან ან ცალკე სუბიექტებთან კონდეთ საუბარი და რაღაცა გაფართოვდეს ეს უკვე არსებული თქვენი გაერთიანება, რომელსაც ვხედავთ. მოდი ესე ვთქვა, ჩვენ საუბარი გვაქვს სულ. დღესაც ჰქონდა საუბარი, პრაქტიკულად ყველა პარტია იყო, ანუ ყველა პარტიას მაგათ დღესაც ჰქონდა რაღაც კომუნიკაცია, რაღაცა თემებზე ჰქონდა საუბარი, რომელიც საერთო არის ყველასთვის და ეგეთ თემები არის არაერთი და კიდევ ერთხელ მოგვიწევს საუბარი, მათ შორის რაღაც გარკვეული ფორმატების გასა, სადაც გვაქვს საშუალება რომ აზრები გავცვალოთ და რაღაცებზე ვილაპარაკოთ და შევაჯეროთ და შეიძლება რაღაცებზე ერთიანი ფრონტიდან გამოვიდეთ. ეგეთი რაც ხდება, თუ ვიმეს ექნება სურვილი, რომ ჩვენთან ერთად იყოს, მინიმუმ ეს სურვილი უნდა გამოთქვას და მე რავის დავილაპარაკებთ ხო? ნახოთ რა, ის არა ვარ თქო რა. ახლა ეს პროცესი არის. კომუნიკაცია, მოლაპარაკება ვინმესთან. ეხლა ჩვენ ჩამოყალიბდით, რომ ჩვენი საქმე გვაქვს გასაკეთებელი, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ რაც ვლაპარაკობთ, ეს ყველაფერი არის ჩვენ როგორ ვქენით. ეხლა ეს თუ ხალხმა არ ირწმუნა, არ დაინახა, თუ არ მივაწვრინეთ ეს ყველა იდეა, რომელშიც ჩვენ დარწმუნებულები ვართ, მაგრამ ხალხმა ეს თუ არ დაინახა, თუ არ გადავედით ამ პროცესში ძალიან ღია აქტიურ კომუნიკაციაზე ხალხში, რომ ირწმუნოს ხალხმა ეს პერსპექტივა, ეს ყველაფერი კონსულტაციები მოგრჩება ყველაფერი გვერდზე. ამიტომ ჩვენი ეხლა მთავარი ამოცანა არის ძალიან აქტიური მუშაობა ჩვენ ამ მოგრჩეველთან, მოქალაქეებთან და პარალელურად პროცესები მიდის ხო, რა თქმა უნდა,
interesi იქნება საუბრის რა გამოჩდება კიდე რა კონფიგურა მოხდება ხო აქ ჩვენ არ ყოფილვართ რაღაცა კატეგორიულები ვიმსჯელებ ნახავთ ძალიან ღია ნორმალური გამჭვირვალე იქნება ეს პროცესი ამ მომენტისთვის ჩვენ ძალის ხმევას რომ კიდე რაღაცა ამას მოემატოს არ თვლი იმიტომ კი არა რომ რაღაც პოზაში ვართ იმიტომ რომ თვლით რომ Prioritatea ce ne-a clarit să facem surveli gani xilos da mi-e gata de scoate. Mi-e gata. Ani se anase da, ho, anu ro visa ure pe sarari garantia ro aut sebat isragat ce etgeva mara. Rato, cine este rato vimar cielot, șeu xedot rogori că mara. Tavari ar do sac me unda David scot cartul ot ne bas am cu xilis m schureva. Arce ut scoate ar certit grit. Arce arce unde bis gagal be bis tu izm zade ba ager boreli hot gesh chamo sulida. Kavire bit adre gada scoate le bam ne pirda pirgo unde bro aras rule benara peșta. Umțoavez prost, ești horror, ce ulebri, ar ce unde bisada cehla, ce unde mi-volt, mere, alte banere, zgamu, pentru campanie, ești chavat, arept, arda, argavi, ulita, ești gai, ulita, ar ce unde. Criticul, soave perioci, ar ce unde am colapsat adecvatura, tu ești obrept, on tavari, ce unde e hamoțanaris, am umțoavez, ma tagvigeros, irțomonos, irtat, dro, camoriți culia, trebuie marto partia, moi gost, trebuie să ar ce unde. Trebuie să partia asta, mokalakis, șoris, tu ar ședga, didi. Contractii, așa cum ar fi, cu ei nici gândar ce naze. Dar mod chovnaze, rom meoret cu ei gândar este trei șarțe. Berga da vărcent, am cu ei gândar. Este arări partii ulim xodot gza. Ita gândar uite timp nătul zero mel saris, cu ei laze nisnul oin da mentalian mai interesat. Este cu avșir de balas fi xilaf tamerti zgliscan malo bășe, tu cu ei gând. Am ceulis mi s-a martit timp de omrom nandula dum nisnul oin este elia da. Ce cu ei la sertat bevri da bireba mo pusmenia. Zogi realistori da mo zomili, zogi fantastici genri da mo clevadian epicze gatulili arenaire și nar sobrevi. Care განხორციელების ხორცელების ნაწილში უგულისხმობ არ ქონია. Თქვენ რას გააკეთებთ 11 წლის განმავლობაში აქტიობებს, იმიტომ რომ ამ ქვეყანას ყავს ყველაზე მეტი გადაუწყვეტელი ამომრჩეველი, ხო, ადამიანები, რომელთაც არ სურთ ქართული ოცნება, მაგრამ არიციან ვის სასარგებლოდ დააფიქსირონ საკუთარი არჩევანი, ხო? აი თქვენ რას შესთავაზებთ, რას ვიხილავთ 11 წლის განმავლობაში? Იქნება თუ არა შეხვედრები ბუნებრივია რომ იქნება, აი აქციები, სხვადასხვა სახის საშუალებები, აი თავარი ბერკეტი თქვენ მიერ გამოყენებული რა? Ან ზოგად ჩარჩოს ვიტყვიდა მე რეზურამ თავად ბევრს ლაპარაკობ მე მგონი და ზურამ გააგრძელოს ორი დიდი მიმართულება ძალიან აქტიური უნდა იყოს რა თქმა უნდა ჩვენი კამპანია რაც ვართ ის დავრჩებით ჩვენ არ ვაპირებთ რაღაცა ფორმების გადაცმას ხო ანუ ჩვენი გუნდი არის ის გუნდი რომელიც არ ვიცი შუშანა იქნება ჩელე იქნება თუ ცოტნე თუ სხვები რომელიც მუდმივად ფიზიკური მათ შორის რაღაცა ბრძოლის პროცესში არიან და ის ჩვენ არ ვაპირებთ რომ რაღაცები მოვიგონოთ და რაღაც შევიცვალოთ და ასე შემდეგ. Რაც ვარ ისვად, მაგრამ გვაქვს ორი დიდი ამოცანა. Ერთი ეს არის გავაკეთოთ ის რაც არის აუცილებელი ცვლილებებისთვის. Ეს არის არჩევნების დაცვის, არჩევნების მომზადების ძალიან დიდი სტრატეგია, როგორ უნდა მოხდეს ეს. ამაში არის პროპაგანდის კომპონენტი, ანუ როგორ უნდა გავუმკვირდეთ, რომ არჩევნების გაყალბება არ არის უბრალოდ ცნობები და ხმები. Იმიტომ რომ ეს ყოველ წელს უჭირს ოპოზიციას. ყოველ წელს უჭირს და ამიტომ ამას ჭირდება დროული და გააზრებული დისციპლინირებული მომზადება. რაც ჩვენ მეტნაკლებად, მაგრამ საბოლოოდ არ გამოგდიოდა და ამიტომ ჩვენი ახლა ამოცანა არის, მათ შორის ჩვენ პარტნიორებთან ვმუშაობ, რომ დაგვეხმარონ ძალიან კონკრეტულად მიზანმიმართულად, აი ამ ხმების დაცვა მარტო ის კი არა, რომ რაღაც არჩევნების დღეს ხმების დაცვა, არამედ ამათი მანიპულირების მექანიზმების ჩამოშლა. მათ შორის ერთ-ერთი სამიზნეარი სუსი, რომელიც არის ღერძი ამ არჩევნების მანიპულირების და გაყალბების. Ანუ ჩვენ ვიმუშავებთ პარტიებთან და საზოგადოებასთან ამ არჩევნების დაცვაზე და მომზადებაზე. მეორე ეს იქნება მხილება, მათ შორის მნიშვნელოვანი სხვადასხვა ინსტრუმენტები ჩვენ ხა აქამდეც გვემუშავია, ბევრი მხილების კამპანია ქონდა და მხილებაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი საზოგადოებამ რეალურად ეს დაინახოს და ამ ნეგატიური ასე ვთქვათ ჩარჩოს გარდა ჩვენ გვექნება რაც არის უკიდურესად მნიშვნელოვანი ჩვენი პოზიტიური დღის წესრიგი ესე ზოგადად ჯღეს ანუ ჩვენ საზოგადოებას გავაცნობთ იმ მომავლის ხედვას საქართველოს მომავლის ხედვას რომლის გარეშე შეუძლებელი ადამიანმა არჩევანი გააკეთოს მე რომ მარტო იმაზე ვილაპარაკებ რომ ეს აყალბებს ცუდია სუსია და ასე შემდეგ ბუნებრივია შეიძლება რომ შენ გააკუნარი და ხედვა როგორი იქნება ეს უსაფრთხოების სისტემა, განათლების სისტემა როგორი იქნება, თვითმართველობა როგორი იქნება. ზოგადად ის კი არა, მე შენ რაღაცა უბრალოდ პენსიას გაგიზრდი. როგორ ხედავ ამ სახელმწიფოს, რა საფუძვლებზე იქნება მოწყობილი, როგორი იქნება ეს სახელმწიფო? ამიტომ ამაზეც გვაქვს ძალიან კარგად გააზრებული აი ეს გეგმა. აი ამ ორი მიმართულებით ვიმოძრავებთ ჩვენ ბევრი სხვადასხვა ტიპის ფორმით და აქტივობით და დარწმუნებულია რომ ეს არის ის რამაც
ადამიანებში უნდა გააჩინოს რწმენა ალტერნატივის ამ რეჟიმის. Კიდე ზუსტად ეს გეგმა და სტრატეგია იქნება გადამწყვეტი, იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ ცხოვრობთ იმ ქვეყანაში, სადაც მოსახლეობის ნაწილი იმიტომ აძლევს ქართულ ოცნებას, ხმას რომ მათ აქვთ შიში, ხო? იმიტომ რომ ხელისუფლება მუდმივად ცდილობს მათზე ზეწოლას და კომპრომატებით ემუქრება. ის ურა რა იქნება მთავარი ხაზი, რა ენითაც თქვენ დაელაპარაკებით თქვენს ამომრჩეველს წინას არჩევნოდ? Ну, ჩვენ ბევრი სხვადასხვა საკომუნიკაციო არხები გვექნება. Მათ შორის უმეტესობა უფასო რომელიც არის, გულისხმობს სოციალურ მედიას. Თუმცა ზეწოლა და შანტაჟს არ შეეხება, ელენე ილაპარაკა, მაგრამ დაახლოებით იგივეს გავიმეორებ ალბათ მეც, რომ ხო, რამდენიმე მიმართულება იქნება, რაზეც ახლა გვაქვს უკვე ნაფიქრი. Მე გეგმა სიტყვა არ მიყვარს, რომ მაგზამანის რაღაცა ესე გაწრილი გეგმების ამჯერამით, უმეტეს ამ საქმეში და ამ ქვეყანაში რა უნდა დაგეგმო, როცა ყოველ დღე შევა ნებისმიერ ამ მომენტს. ჩვენ გვაქვს ბევრი იდეები, ანუ ნაფიქრი გვაქვს, იდეები, რეები შეიძლება ვაკეთოთ და ვიცით რა არის მნიშვნელოვანი. ელენემ უკვე ახსენა, რომ ერთი არის ეს, რომ მომავალი როგორ წარმოგვიდგენია და მათ შორის ამის ნაწილია, რაზეც უკვე ვისაუბრე, სად რა მიმართულებით რა რეფორმები არის გასა დარებელი ჩვენი აზრით და ამის ახსნა და კომუნიკაცია და მიტანა რაც შეიძლება ბევრ ადამიანამდე სხვადასხვა ფორმით და ეს არ იქნება მარტივი და მან მდგომარეობა რომ ყველაზე მეტი გამოწვევა გაქვს იმიტომ რომ ჩვენ გვა გამოცდება ამ რეფორმების ახსნის და არ არის მარტივი ამ რაღაცების ახსნა და რიგით ადამიანამდე მიტანა საკმაოდ რთული რაღაც სული ასახსნელია ხოლმე რაღაცები მეორე ნაწილი რაც ასევე ელენე მისაუბრა ეს არის რაღაც კომუნიკაცია და კოორდინაცია სხვა პარტიებთან, საერთაშორისო პარტნიორებთან, სამოქალაქო სექტორთან, რიგ საკითხებზე, რომელიც საერთო და საყოველთაო მნიშვნელობის არის და მარტო არც ერთ პარტიას არ ეხება და ეს ეხება როგორც ჩვენ რაღაც ხმების დაცვა იქნება, თუ პროპაგანდას დაბრძოლა იქნება, თუ საგარეო პარტიორებთან რაღაცა ერთიანი გზავნილებით რიგ საკითხებზე წარდგმა და ასე შემდეგ და ეგეც გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი და მაგაზე უკვე გვაქვს დაწყებული კომუნიკაცია სხვა პარტიებთან და კარგი ის არის რომ ბოლო პერიოდში ასაც ხედავთ არის ის რომ სულ უფრო მეტი არის ამ პარტიების ჩართულობა მანამდე მანამდე უფრო ამბავი იყო მე ამასთან არ დავждები მე ამასთან არ დავждები და ეხლა რაღაც გონია რომ გადალახულია მეტნაკლებად ეგ ამბავი. ხო, რაც შეეხება თქვენ კითხვას რომ რაღაცა შანტაჟი და ტერორი და რაღაცა მანდაც გვაქვს მოფიქრებული რაღაცა იდეები როგორ შეიძლება ამ სისტემაზე გარედან ზემოქმედება ისე რომ დემორალიზაცია მოახდინო, ხელი შეუშალო და საბოტაჟო და იდეალურ შემთხვევაში ჩამოშალო საერთოდ და ეგ გონია რომ ძალიან მნიშვნელოვანი მაგაზე რატომ ხაც ბევრი არ ფიქრობს. Партнерთან საკუთარ კომუნიკაციაზე კი ჩვენი აზრით არის ფუნდამენტურად მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ უყურებთ ესე რომ წინა საარჩევნო პერიოდი არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავი, იმიტომ წინა საარჩევნო პერიოდში ხდება არჩევნების წყალებში დალაგება, სუსისმიერ, ყველაფერს სუსიალაგებს და როგორ ხდება ეს და ამ რაღაცების გამოვლენა და დოკუმენტირება და მათ შორის სუსისთვის ხელის შეშლა რო ეფექტურად არ იმუშავოს და ამ კაკ არის სწორედ დემორალიზაციის და მის ადგილი მაგ რაღაცებზე რაღაც იდეები გვაქვს, მაგრამ ამ კიდე ბევრი რაღაცები გვაქვს მოსაფიქრებელი კონკრეტი გვაქვს შესატანი რაღაცეებში, თუმცა ერთი ორი იდეა უკვე გვაქვს რომ ეს განხორციელებასაც ძალიან მალე დავიწყებ, მაგრამ ეგ გონია რომ არის პრინციპულად მნიშვნელოვანი. თუმცა ამის კონტროლზე დოკუმენტირება ამასაც სჭირდება რესურსი და ამ რესურსს სჭირდება მოძიება, იმიტომ რომ ახლა სერიოზულ მასშტაბზე ჩვენი რესურსი არის რაცაც ვისაც ხედავთ, ეგ არის ჩვენი რესურსი, ჩვენ გვაქვს რაღაცა თითო-თითო პატარა ოფისი, ამ წუთის მდგომარეობით, ჯერჯერობით და ვართ ის ხალხი, ვისაც ხედავთ ეთერებში და აქციებზე და პროტესტზე და ხო, ეს ხალხი ვართ ახლა და ესაა ჩვენი ეს ახსენეთ სიტყვა ჯერჯერობით. აიცით რა მინდა გკითხოთ? ჯერჯერობით, იმიტომ მე მჯერა რომ ჩვენ გვაქვს პოტენციალი, რომ ეს არ იყოს რაღაცა ერთობა, რაღაცა პატარა რაღაცა მიზნები, ჩვენ გვაქვს პოტენციალი, რომ დიდი მიზნების სიბზელო და მართლა დიდი მიზანი არის ახლა მისაღწევი ამ ქვეყანას, ეხა არჩევანი გასაკეთებელი, გვაქვს ერთის ხუთ ძალიან დიდი რისკები და მეორეს ხრი გვაქვს ისეთი შესაძლებლობები, რომელიც შესაძლებლობებიც არ ქონია ამ ქვეყანაში არც ერთ თავობას. ჩვენ შეიძლება რამდენიმე წელიწადში გქონდეს შესაძლებლობა, რომ გავხდეთ უცებ ნატოს წევრი და ევროკავშირის წევრი და მოვაგვაროთ უსაფრთხოების ფუნდამენტური პრობლემა, რომელიც გვაწუხებს და გავხდი დამოკიდებელი მაგის შემდეგ. ხო, ამიტომ ამ რაღაცების გააზრებით მოქმედებ და ბევრი რაღაცის გაკეთება შეგვიძლია. ვთ ყვეხნა არ არის, მაგრამ მე ჭიმაქრო ჩვენ ფიქრობთ ისეთ რაღაცებზე, რაზეც სხვები არ ფიქრობენ. მათ შორის აი ხა რაც ახსენე, გონია რომ მაინც და მაინც სხვები ამაზე სერიოზულად არ ფიქრობენ და მაგიტომაც რაღაცნაირად ჩვენ გვინდა რომ რაღაცებზე ისეთ რაღაცებზე გავაკეთოთ ფოკუსი, რაც შევიყოს გადამწყვეტი საბოლოო ჯამში და ხო ეგეთი არის მათ შორის სუსტან დაპირისპირება და როგორც ელენე თავიდან მოყვას სუსი მაგიტომაც იყო ამ პირველი ვეკლიპში გამოჩენილი, რომ ჩვენი მთავარი სამიზნე იქნება, ერთ-ერთი მთავარი სამიზნე იქნება ეგ. აი დიდი მიზნები ახსენეთ თქვენ და მაინტერესებს პარტიულ ნაწილში
și tu gegmeba molenata aseti scenarii, rom, șerțga se sori partia, ertmain, ert organismat, icce, tu partie, biam sarșenu, tanem șomlu, bismi uhedavad, ardak argaven, identobas, arvam bubahla, anhua, vam bub samu malu perspectiva și aset scenarii. Aieti gegma araguak, ho, aieti gegma araguak, cvent, da, druasa, sakutar identoba, romelic, cvent, sa zurpasia, da, druasa, zurpasia, da, piriki trasa, es, tanem șomlu, bada, es, ertoba, romelic, eclari, ma ciori sa scuniero, es, ori identoba, ertmanec, adzilierebs, da, ara magișe, na ciunuba, guinda, ori es, salsahat. Da, bolos, am tema ze minda bolok i tu ceva jamo, tko inta interviu, șem drum s-o atem, ze gada volt, rom le bit zalim nișnolovani, horat s-hteba. Kuera nașim, ai biro bitad meru, meri tvar opozițiuri, am un ceveli, tun se arvici, vi se sarge blot, gava ghetu arcevani. Rad omunda avirci, eu tko ini politicuri, ca ertiane ba normal uri arcevani, dar ara, bagel tet gamer jobis, platforma, național urmă zrobis, de strategia, am mașină, bli șem cunele biscan, Europolis, Sakartvelo, Lelo, ai rasim tavazopt, tko ini gan suave plus. Mem goni peuri ai setei de mărbiș rău dirbam cu canașii, romelit să rău pure pe un politicul spects, peuri scoase cum să trebuie zgamo, ca a câte ben normalul dar ce vas, cuez. Peuri mize zebis gamo, mero David scoie la, xaze bis gauleba, da can scoie bis gamo cu eta. Ar goni aro mai zama istorios. Odesat, dacă văd gama jobis platforma, da, iscăp sau bars, concretul teme, mere, mere, da, inahaven, mokala kebi, ganshaven, smacholis, hedepšit, da, rad da, iscăp, smacholis, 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 da, iscăp, ubaut kinglauba, vira certan, rau ce mizania, ce mizania, arhopila, bolut, elicat nahevaria, egar galuke tebia. Concretul sa githeb zero sa ikim la saubari, concretul sa githeb tani martebași, ganshovul hazeb, stai nahaven, zalian natalat. Ene, tu ani pasu hirogoria, tu mscapsi la tsukoi mus. Ho, unebru, amazit conia, pirodic și tu ani, tu ani givit, tu ani givit, tu ani givit, tu ani givit, Magram, amuțan, ahoisari, amuțevul, ma da, ina, ho, sari, gan scoba, da, mi-ar goni, ar acțiune, anțiune, tavis, ragața, kebam, da, vid, cot, anviracis, lanzua, olaze, arse, bitiari, procesi, da, ina, ho, și ne ar sobriu, tragan scoba, da, ceva și ragan scoba, ho, nu, erti, racțiune, am luat gangas, ho, zei, harace, guli, au tcoat, racțura, am tcoat, asa, ceși, este racțiune, nuluan, tanam șom, anu, nuluan, ni tanam șom, luba, gvac, sam, grusul, regim, tan. Da, este trei sardați, da, bula, rogurtski, Rusul Mihazi Gaelo, hoi să repactă brui, mot să mă lovă, este ce nimic goma, vihața am ceva, am ceva, le baragați, sa hel, vihața ce mot, unde stoar, mot, unde stoar, este ce nimic goma, am nulovan, tanam șomlubis, pasi arari da bali, anu, be uragața ze ambu, pamis gamo, uars, magram, es, ma cioris, im moment și rod, este ce zan ara popularului, om, dar mi-am axus zan, vidiți, ne hegi, varla, mi-ci și esu azez, da, se șemdec, magram, aravistui zarmi, mi-ti tebi, aru, ase, ho, ambu, di, da, se șemdec, magram, is hazi era psiho, mi dar mi-aș da rostori are, da zurat paralelo, ce n-ar șef, tahme buart, magazerul, nu, în tanam șomul, bom, noi, ta vistava de se mohta, ho, anu, ez ertirti are, ce n-i mahasia tebel, n-am luat, ase, va pire, Dar narceni, și narși gamulinde, diaharis, pelirigi, teme, bisat, ce mi-azrit, cam bedea obiscut hit, icnebaes, cultspel obiscut hit, arapopulism iscut hit, tu competenții iscut hit, migvacnia, rom, normaluri arceva, ce utava zept, s-a zugadoi, asta e gamuci, este proces, s-a zugadoi, m-am gadat spuitos, mașina, se ce îngwekneba, jansari, concurenția, jansari, amati, ce partnere. Ești în în magazinul Vila Parakeda. Ce n-a făcut debat, tweet actualizații, tweet da, cura trebuie să mixe vistuis, lanțul, modese, tweet da. Ca casa Gebiaro, cura se martori zare. Roha, da, da, site-ați gindă materiale, cura se șemizile, ha, critica, da, este, dar
Egal are ieșam gonea, ce anume ez mișcăm. Ieșa că era zogadat cam polu celțad nașevaria. Că iar se usește. Deci strategia romesas beori mimar tavenor, răgat tu gînda rulat de bămiciu, rău ieșa gamodida. Că iche de covel de gînda, că gînda iechit cartu politicus pe ce ipovise răgatas, răzet răgatas iti cuidam rulat de băs mogacțes media da. Ar gînda ar ar sori gonea ieșa. Da ar egal are ce anume sac mera. Iti vikne bude gans coabule bi. Magaz da ina xos coala. Da rulat de băs mișcăcțeva te răgatas argava. Da, mă dita chlagă, da, vedet, im sagit, hebze riscamut, auzilebelia, trileba, da, riscamut, macioris, checkmenit, cu normaluri arcevani, cartulii, ce nebisa cartulos, cuia, la iscoevana, romoșe, ce nu alert, da, tu s-au rupt, da, ramdeni mitveși unde gavigot pasuhi, candidatis statusis minicebaze, ragadec, odeleba, smire, ben partnere, be arvici, tumca, Bruxelles, cu adele, ria de aici, obsta, medic, mi vidi, da, scunam, darum, sa cartulos, heli suplebas arsus, statusi, da, vela persagete, ben ambistus, ciamusulia borel, da, mi-se განცხადება pe unul, hețrom să mușa ubi de bevria. Da, cu ala feri dăm să xure bebzia, da putz nebule. Ait, cu un twist răgzamnelia. Bruxelles din, cu vold gurat rotset guismis. Ertis cu imut, da bebi meores mcriu capțile ba. Rom saj irua concretul imo cmede ba im twist rom daim să xure răgat rom mi o kismenterli. Iar cu un bolros Michel is განცხადება tico, eha Boris განცხადება tari. Cartul lotznebas. Nu, asta e ce am mara, arșii smina, ce e europarlamentară, dispoziția, nu, zidi, haniam, sau proben, rom, eschel, suleba, arastrule, psam, valdebule, bebs, dar ar surt Europa și integrația, ma trebuie să corosesc Michel de Borel sau proben, am asta, era țara beuratul pro diplomatiura, trogot cu anul, cu armastrul bel, gansa zureliari, era tip sabulgeam și ac, mireba, adăt cotileba, o să-i simt, ibda pe sau proben, o cartul lui Sneba, arastrule, bebs. Am valdebulebeps, diah, dalian concretul realobis din așa, gevartro, șansi romelis cu ecanas gașnia, geopoliticurat, maciori stau și ținap zolebis și de gatrat, și un conda uzdatic, am molba și am cu ecanas și peuri, zalis hmevis și de gat Ucraina și omis și de gat ase șemdec, ai am șans, da pireți, n-am de gheba cartul iuțne. Ano, am imitom aris, este criticul ei, este realul. Sabasuhot, sabotaji sa halt alga suheta, tchorec, cam ui hate, bam, gira din impeachment, este proces, este ați gata. Am zis, mami, da, am zis, prezident, iho, rugori, da, mokide, bule, bă, caruna, condes, rag, iho, bă, caruna, condes, da, se șemdec, prezident, ismi mart, anu, manda, iho, trebuie să-ți conda, tan, story, ganz hate, bă, zam, capio, ganz hate, bă, rasat, mi visurul, iho, mi mizgan, ovul, twist, a trebuit să-mi duc capio, iho, șed, uproiesc, ganz hate, bă, mand, cu arome, mi vdivar, concretulat, am constituțiuri, alde, bule, bă, să sulle votro europuli perspectiva ce un condes da pacti iar ușe ăsta Michels Macron în Germania și umaglesi Donisanu răsăt ce un sul unde au stilob de tro aici ce unii probleme de gavi dar nu ce un perspectiva zeu la pară da am izgamo hazgasmit am bobe la pară cum ani picmeze ha nu kiderisi magali tu unde icostro cartul ăsta ne baris da mangreveli ce unii europuli perspectivistuis ogond a ce ha ce un gevart ძალიან კონკრეტული არჩევანის წინაშე. Შენ ევროპა გეუნება, რომ მე შენ ვერ მოგახვალ თავს. Ანუ ზოგადად ევროპა შენ ვერ ჩაგიდებს ძალით ჯიბეში კანდიდატის სტატუსს. Ეს სტატუსი და ხალხი იმსახურებს, რა თქმა უნდა, რომ არ იმსახურებს, არც ბორელი იქნებოდა დღეს აქ და არც ლაპარაკი იქნებოდა ამაზე, მაგრამ ერთია რომ შენ იმსახურებ და მეორეა როგორ მიიღებ ამას, ანუ როგორ რაფორმით იღებ და ასრულებ ამ ყველაფერს, ხო? ამას ჭირდება ამ ხელისუფლების სრულება. Და ეს პასუხისგებლობა გვაქვს ჩვენ. Imit ro, aia cari perspectiva, ca un nebie na cari, magram unda aia, da aia, nici nu ești chelisul pe șeț, imit ro, tu ești chelisul pe bacaus, romelic, magalita, ciamutala, borelma, uș, agadgins preneps, magata, tu ești legitimația, ești instrument, ro, agadgins rusetam prenebi, cazardos rusetam vaciroba, șe mușas absolut, tu controlot, ne-o la rusi, lanzgos ucrainis paroba, nu, isi nimo cmedeven, ciunki va proteste, da, stoșe, bitmara, ești ciunki protest, sakmari se are, sakart velos, sa ar ciori se poziția e costore. Am uitat, ciunki am oțanari, capiot, nu movit cu ept, am capiot, am helicu plebis trulep. Oh, da, am trulebis, paralelul, atunci avem ușau, ciunki partnerul, ar da gvi huronesc care. Da, arcevnebze, ciunki arcevnebistuis, unda da virazmotisero, este am trulebis.
განხორციელება შევძლოთ. Აი ეს არის ჩვენი სტრატეგია, ამოცანა და რა ვიცი, ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და ამისთვის რომ ევროპელებსაც ეს ხედვა ქონდეთ და კარი არ მოგუჭახონ. Სულაი თქვენი დამოკიდებულება როგორია? Ჯერ უარი უთხრეს ზურაბიშვილს, შემდგომ სალომე ზურაბიშვილი თვითნებურად ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მაინც გაემგზავრა ახლა ევროკომისარი საქართველოსია, რომელიც ცალსახად ნეგატიურად აფასებს ხო გადადგმულ ნაბიჯებს. Აი ამ 12 პუნქტის შესრულება ქართული ოცნების გარდა ვერავინ ნახა და ვერავინ გაიგო, ხო? Ამასობაში იმპიჩმენტზე საუბარი არის თუ არა ეს კიდევ ერთი საბოტაჟი და არის თუ არა დრო ზუსტად შერჩეული, როდის უნდა გამოეცხადებინა ეს ოცნებას? Კეცხადეა ამ ზოგადად ქართული ოცნების ქცევასთან დაკავშირებით სხვადასხვა ვერსიები არსებობს, რატო იქცევიან ისე როგორც იქცევიან, რომ რაღაცა ისინი მხოლოდ ძალაუფლების შენარჩუნებაზე ზრუნავენ და ამიტომ არატარებენ რეფორმებს, რომ ისინი რაღაცა რუსეთთან ტანდემში რაღაც აკეთებენ, ამ პირდაპირ რუსეთისგან დავალებას იღებენ, უნდათ მათ ამ სტატუსს მიიღება თუ არ უნდათ ამ სტატუსს, ბევრი სხვადასხვა ვერსიები არსებობს და ნუ ჩემი ჩამოყალიბებული აზრი დიდი ხანი არის ის, რომ ისინი მიზანმიმართულად ძირს უთხრიან ამ პროცესს, ისინი ერთის მხრივ თამაშობენ საკუთარი ამორჩევლის მნიშვნელოვანი ნაწილის საჩვენებლად, რომ ვითომ რაღაცას აკეთებენ ამ ევროპული ევროპული ევროკავშირის კანდიდატის სტატუსის მისაღებად, იმიტომ რომ არ უნდათ ამ ელექტორატის ამ ნაწილის დაკარგვა, მაგრამ მეორეს მხრივ ყველანაირად ძირს უთხრიან და მაგის ბევრი მაგალითი ხართ ნიკა გორამიას დაჭერა ერთი კვირით ადრე სხვა არაფერი არისო, ისე როგორც რუსული კანონის სხვა არაფერი არისო, ისე როგორც მაგის შემდეგ ბევრი რამე იყო და ეხაც ეს იმპიჩმენტის ამბავი სხვა არაფერი არის და მე მგონი რომ კიდე ოქტომბრამდე სანამ პირველი დასკვნა დაიწერება ევროკომისიის მანამდე კიდე რაღაცას გააფუჭებენ, დარწმუნებული რომ მაგაში რაღაცას კიდე გააფუჭებენ, ისე რომ ევროპელებისთვის შეუძლებელი გახადონ თუნდაც გეოპოლიტიკური მოსაზრებიდან გამომდინარე ამ სტატუსის საქართველოსის მანიჭება. ამ წმენით მოძრაობ ბოლო რამდენიმე თვე არის და ჯერჯერობით ამაში რაღაცა ეჭვის შეტანის საფუძველს არ მიტოვებენ. ჩეხება შანსებს და რაღაცებს, ხო, ბორელი შანსა თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი, ხონდა აი რაღაც მე მეგონა კიდე რაღაც ისე ჩამოვიდოდა, რომ რაღაცა თითქოს რაღაცა შანსი არის და რაღაცა, მაგრამ განცხადებს რაც უსმინე, რა ვიცი, ეს კაცით ჩემს არის დარწმუნებული, რომ ესენი მიზანმა თვით აფუჭებენ ყველაფერს. ძალიან გასაგებად თქვა, რომ 12 პუნქტი არის ვალდებულება, შეიძლება კიდე ბევრი რამე არის გასაკეთებელი და 12 პუნქტი რამ არ შესრულდება, მანამდე არანაირი კანდიდატის სტატუსი არ იქნება. ხო, ამიტომ ცოტა კი მაკურებს ხომ იმ ხალხის ოპტიმიზმი, რომლებიც რაღაცა ძალიან ოპტიმისტურად არიან განწყობილი ამ სტატუსთან მიმართებაში, რომ მაინც რაღაცა ევროპას ჭირდები და ისევ ჭირდებით, რომ რაღაცა კი ჭირდებით, არც იხს არ წკრავენ, მაგრამ ის რომ ჩვენ სტატუსი მივიღოთ, ამის ალბათობა ჩემს არის და ალბათობა არ გამორიცხა, მაგრამ ჩემს ამის ალბათობა არის ძალიან დაბალი და რაც უფრო დრო გადის, ეს ალბათობა სულ უფრო და უფრო მცირდება, იმიტომ რომ ახლა როცა მორალი გეუბნება, რომ ძალიან ბევრი რამე არის გასაკეთებელი და თქვენ ახევარია დარჩენილი დასკვნის დაწერამდე, რა უნდა მოასწრო? მით უმეტეს ჩამოსვლამდე ჩვენ დღეს ქონდა ამაზე განცხადება, ორი რაღაცა მაიმუნობა გააკეთეს, ვირეშმაკობა, რომ ვითომ რაღაცა სამოქმედო გეგმას გავწერთ, როგორ მოხდება ქვეყანაში დეოლიგარქიზაცია, აი რაღაც სასაცილო ბოდოა. და მეორე ცესკოს თავმჯდომარის წესის ჯერ ხო შეცვალეს მიშელის შეთანხმების შემდეგ, მერე ხო უკან დააბრუნეს და ეხა ისევ ცვლიან და ვითომ რაღაც იგივე საკეთებენ, ოღონდ სინამდვილეში გიგარ არის და არაფერს არ ცვლიან სინამდვილეში, ანუ ეხაც ნიშნავენ 76 ადამიანი და მერე ისევ დანიშნავენ 76 ადამიანი, ოღონდ ჩააკვეტეს, რომ თუ 76 ადამიანი ვერ დანიშნა, მაშინ პრეზიდენტი დანიშნოს. კი და ხო, ხალხის შორის არის მნიშვნელოვანი შეხვედრა, ბორელი უნდა შეხვდეს პრემიერ-მინისტრს, ამის შემდგომ ბევრ რამეს გავიგებთ და ბოლოს მინდა ზუსტად გითხოთ ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტზე ამერიკაში, რომელიც საკმაოდ დიდი ხარჯი აღმოჩნდა პრემიერ-მინისტრისთვის. აი ეს ქცევა რას ცხადყოფს, რომელიც ჩვენ საუბრობთ იმ პრემიერზე, ხო, რომელიც წარმოადგენს ქვეყანას, რომელიც ღარიბია, ამ ქვეყანას ყავს ღარიბი მოსახლეობა, მაგრამ რატომღაც მინისტრები ყოველთვის ფუფუნებაში ატარებენ დროს. აი ეს როგორ ლაგდება ზურა თქვენთვის? მე მართლაც გარეთ სადაც საუბრობდით ამ ბაცაციტი ბანალური ახსნა მაქვს სიმართლე გითხრათ, ეს ბანალური ახსნა დგომარებს იმაში, რომ მაგ ადამიანს უბავთ ეშინი, ამ შეიძლება აი ხო ნახეთ თქვენ კადრები როგორ რაღაც 400 კაცით დადის და რაღაცა ეს თავაწეული და მაგ ადამიანს არ შეუძლია ეშინია ჩვეულებრივ რაღაცა რიგით მოქალაქეებთან კომუნიკაცია, იქ ყოფნა, იმიტომ რომ რაღაცა რაღაც ჩადის იმაში ცაგერში და ვიღაცებს ახვედრებენ და მადლობა პრემიერო და რაღაცა ამ ბოდოაში ცხოვრობს და ჩვეულებრივ ადამიანებთან რომ მართლა გამოჩდეს და გაიაროს, თუნდაც თვითფრინავში ჩაჯდეს, გონია რომ მათ პრობლემა აქვს, შიშის ამბავი არის და მით უმეტეს ახლა რაღაცა შვილთან ერთად იყო და ალბათ შეეშინდა, რომ ახლა ვიღაცამ რაღაცა რომ მითხრას და შვილთან რაღაცა უხერხული მასში ამოშტები და გადაწყვიტა რომ აქედან გაფრინდეს ჩარტერით და ეგ მგონია რომ ამბავი იყო და არა ის რომ რაღაცა ახლა ფეხი ფეხზე შემოდებული
salcă titrina, uite, prinua, gonieră, e gata, martri, banarul, i-am băut, o gada e ciuia, ce urmează. Ce saidan e spina, e sam ambis tavarim harie. E sigur, magari, ahsna, da, desor, bugetul ne-ar cauri dog, e gonieră, bugetul ne-ar cauri, da, saidan moitana. Am saidan, a câta e strava, si mas declarația și așa, cum e covet, s-a sfârșit, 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 S-a interesat momentul viscan mie, s-a ciucat zgare pașul. El ne-a cu enrogorahsni, tiracale, mahari pașul, fenomen, stai în proces. Holomelc, e comicuri, am agram, sinam doile și zalien, ca să praze pe liede tragicul țară. Homeore, scurim să hâmțe pe buget, era și harceba. Nu, nica goara mea, erzo compania și arată mancanis sarc. Sărge blubis gamo, ceasul este cihește, strul serios lubit gola pară că buden. Amazeda, esragat sta prinos, charterit, o conț. Ici tra, me, se va trebui toată reacția, aramac, ratul s-a zrisit rom. E sistema, s-a dat angarișul de buli, a garibașul, imanișul ismi, mardar, halfi ismi, mardar, hauțile băt armoșops, egetite pisma ulene. Ai comic urobam de șelba, mihuide, ragat sa Twitter-ul mi-aș bauși universitate. Nu, da, nu, arții am un nepski de vatra, ragat sa ieși, ragat sa. Când am născut eba, nu am văzut cu lui obralot, am văzut că a văzut mama mi-a stabat de bistreze, ora a văzut burti, o să atrag, anu, vegarski, a văzut că e moholaski gerite, bararo, nu a văzut că ese rogoruna, da, cargo, ola naeri, șegrdzneba, nu a văzut că gvitshoria, a văzut zelept, horeba, schoiha, martla, hoșe, udzle, beliariro, a văzut că comedie, bișelba, da, e roho, am ola perzanu, da, s-a ținat, igdepho, taos, e zari, da, va deba. Tava deba, romelis, alib deba, tala uplebis, arastoric, angari, bidzinas, aba bidzinas e tkvaro, pehit zadio Amerikaši. Pehito. Hodar to nebuli harto, pehit dadgeboda, da gauqveboda gzas. Pirdapir pehit. Amitom, ak harnerviuloben. Ac ragața s-a teren, vinga controlează, sasa martlo, parlamenti, susi, camu idzieb suinme, tura. Ho, amitom, e sari, coela sta e marteba, o gond, coela munda icodes, vinca, ai se angariș valde bulebas, hehebze, da, ikideb, sta ikneba, vigacis mona, havela, sa bulo, džamši ikneba, samcuharot, da, sa cinic, omicuri, figura, da, eski agarca išleba. Sam beuș, da, uit, hodeba, ai, mi si tava ceul, si arul, ima gra. E sa sa, ragața, anecdote, și muhteba, mere sa bulo, džamši, da, da, uit, cevdianie, ce mi-a zis, da. Tidi madluba, madluba, stum robis, tu sta pasu, hebis, tu sti surot. Armatebeps, normal reacțion, și eu nu le spun spinzlot, deci așa, el ne hoștare, sura, gricicea, parize, sahla, hamisim tower, și aris reclamistro, am de nimic suciu, brunda, bitire, clicu, praze, stanerta, deci armatele spartea, slelo, sakart, valostuis, și am dugam, guani, nu l-am jarie, ikneba, čuani, stumare, si se ubreps, samu kalako platforma, zero, men stava, da, puțna, am de nimic suciu, hto, bitere, spartea.